მოგესალმებით ძვირფასო რადიო მსმენელებო. ეთერშია კოდის სათემო განათლების ცენტრის რადიო სახელწოდებით რადიოს ძალა. მე მისი წამყვანი ზეინა ბაბულაძე გახლავართ. ეთერშია საინფორმაციო რუბრიკა ლაკ ფესტი 2025. მოგესალმებით. დღეს ვიმყოფებით თეთრიწყაროს მუნიციპალიტეტის დაბა მანგლისში, სადაც საქართველოს ლაგების ასოციაციის ინიციატივით იმართება ლაკ ფესტი 2025. მანგლისის ფიჭვნარი, ანუ ეგრეთ წოდებული მანგლისის როშა, ასე განსაკუთრებული სილამაზით გამოირჩევა დღევანდელ დღეს. დღეს წარმოგიდგენთ ასევე ჩემი სახელოვნებო სკოლის ნამუშევრებს. მინდა გითხრათ, რომ სახელოვნებო სკოლის რეკონსტრუქცია, რეაბილიტაცია სწორედ ლაგის მიერ მოხდა 2017 წელს. მოვიგეთ 60,000 ევროვანი პროექტი, სადაც 15% იყო ადგილობრივი თვითმმართველობის დაფინანსების წილი და სახელოვნებო სკოლა, თეთრიწყაროს სახელოვნებო სკოლა არაჩვეულებრივი სახით არის დღეს წარმოდგენილი და ერთ-ერთი კომფორტული და საუკეთესო სახელოვნებო სკოლა. ჩვენ ვართ ლაგის ბენეფიციარები, ამიტომ მივიღეთ მოწვევა და სიამოვნებით წარმოვადგინეთ ჩვენი სახელოვნებო სკოლის ნამუშევრები. ეს არის ყველა ხელნაკეთი ნამუშევრები, 14 მიმდინარეობა გვაქვს და ამ ხელნაკეთი ნივთების, ექსკლუზიური ნივთების მხოლოდ ერთი ნაწილი გვაქვს წარმოდგენილი მანგლისის ფიჭვნარის ხეივანში. მოვჭით გამოფენის სამზადის და ველოდებით უკვე ფესტივალის დაწყებას. ამ გამოფენის მოწყობაში ძალიან მომეხმარა ჩემი არაჩვეულებრივი თანამშრომელი, თექისა და ხალიჩების ქსოვის პედაგოგი ნათია ტატუაშვილი, რომელთანაც ერთად ეს ლამაზი გამოფენა მოვაწყეთ და ველოდებით ფესტივალის დაწყებას. ნათია, ჩემო კარგო, რამოდენიმე სიტყვა გითხარი, დღეს რა ხდება მანგლისში? დღეს არის ფესტივალი, ლაკ ფესტივალი და წარმოდგენილია ჩვენი ნამუშევრები. მე მოღვაწეობ გობელენის დარგში, ხელნაკეთი, ხალიჩები, გობელენი და ასევე ვასწავლე კიდე ხევსურულ ორნამენტებით ტანსაცმლის ქარგვას. მინდა წარმატება გისურვოთ და დღევანდელი დღე ფესტივალი მოგილოცოთ. მადლობა თქვენს ასევე. აქ არიან წარმოდგენილი ადგილობრივი და მოწვეული მცირე მეწარმეები, რომლებმაც ასევე დაამთავრეს თავიანთი საგამოფენო საქმიანობა და დიდი სიამოვნებით წარმოგიდგენთ მათ. გამარჯობათ ქალბატონო, მოგესალმებით. დღევანდელ დღეს გილოცავთ. მე რადიოს წამყვანი გახლავართ ზეინა ბაბულაძე. თუ შეიძლება დღევანდელ დღესთან დაკავშირებით რამოდენიმე სიტყვა გითხარით და წარმოგიდგინეთ თქვენი თავი. მოგესალმებით, ძალიან საინტერესო ეს არის დღე და ძალიან საინტერესო იდეა ამ ფესტივალის ჩატარება და ამ ძალიან ბევრი კარგი მეწარმე ვნახე, რომელიც აღმოვაჩინე მინდა გითხრა და ის შეკრება ურთიერთ გაზიარება ეს ძალიან მნიშვნელოვანია. წარმოგიდგინეთ თქვენი თავი. ნინო ბახტაშვილი, დედოფლის წყაროდან? ფესების დამფუძნებელი დედოფლის წყაროდან. ეს თქვენი ნამუშევრებია? კი, ჩვენი შემოქმედება. თუ შეიძლება თექა გობელენია წამვითხარით ეს რომ არის ქართული ფარდაგის აღდგენა განვითარებას ვეწევი. მერთო რა დიდებულია ტრადიციული ტექნოლოგია და მე დავიწყეთ უკვე თანამედროვეობასთან ადაპტირება. ეს ხელჩანთები და ეს ფარდაგები დიდებულია.
მინდა რომ ძალიან დიდი წარმატება გისურვოთ და კეთილი იყოს თქვენი სტუმრობა მანგლისში. გამარჯობა, ჩვენ თქვენთანაც ვიყავით და არაჩვეულებრივია ყველაფერი. თუ შეიძლება ერთი-ორი სიტყვა გითხარით, მე გახლავართ რადიო წამყვანი ზეინა ბაბულაძე და ვიდეო რადიო გადაცემას ვაკეთებ. ჩვენ გვაქვს მცირე მარანი, ვაწარმოებთ ქვევრის ღვინოს, ხიობს, ქის, კაწითელს, საფერავს, აქ სამი სახეობა ეხლა ამჟამად წარმოდგენილი და ვაწარმოებთ კიდე აი ჩურჩხელებს, ულამაზედად შეფუთული. მასტერკლასი გვექნება, ეხლა დაიწყებათ 15 წუთში იქით, შეგიძლიათ იქაც დააგემოვნოთ. დიდი სიამოვნებით წარმოგვიდგინეთ თქვენი გვარსახელი. ნინო მერის კომპანიასაც ქვია ნინო მერის. წარმატებას გისურვებთ, ჩემო საყვარელი, კეთილი იყოს თქვენი ფეხი მანგლისში. აი მასტერკლასი, ეს თქვენი მასტერკლასია? გამარჯობა ძვირფასო. თუ შეიძლება გითხარით, რას კარგავთ? არ კარგავ ქსო. შვენიერია. ტრადიციული ქართული წესით. დიახ. დიახ. ეს ორნამენტი არის და ამ ორნამენტის მიხედვით ხდება ანუ კითხულობთ თქვენ ამას და ამის მიხედვით გსოვთ. თქვენი გვარსახელი გიძლიათ დაარქვათ საკითხვაც დიახ. თქვენი გვარსახელი ბულაშვილი. მადლობა ძვირფასო. წარმატებები. შვენიერი. შვენიერი. წარმატებები ჩემო კარგი. ისევ ჩვენი ძვირფასი დედოფლის წყარო მოგესალმებით. რამოდენიმე სიტყვა გითხარით და წარმოგვიდგინეთ თქვენი თავი. ჩვენი საწარმო მდებარეობს დედოფლის წყაროში, შეპესე ლეანკა. მუშაობ ნატურალურ ძეზე. ვაწარმოებ სულგუნს, იმერულ ყველს, შებოლილ სულგუნს, შებოლილ ჭხილებს და ნაწნავებს. ეს არის ნადურისგან დამზადებული ტკბილეული ჟელატინში. ეს არის ნადუღი პიტნით. ვამარაგებთ ფრესკოს მთლიან ქსელს. თქვენ როგორ დაიწყეთ? რომელ პროექტში? ევროკავშირის პროექტია ეს, ლაგების ასოციაციიდან ჩვენით დავიწყეთ. მე ჩავერთე რამოდენიმე პროექტში. Mercy Course იყო ერთი, Lendolate ამერიკული პროექტია. და ბოლოს ამ პროექტს ემფარტს მივაგენი და რა ვიცი, ერთობლივად ყველა პროექტმა რაღაც დადებითი შემძინა და წამოვიდა ჩვენი საწარმო. არაჩვეულებრივი, უღრმესი მადლობა. თქვენი გვარსახელი მითხარით? ჩალახიშიშვილი ქეთინა. წარმატებები ჩემო კარგო და მთლიანად დედოფლის წყაროს, არაჩვეულებრივია. გამარჯობათ, მოგესალმებით ძვირფასებო. გაგვაცანით თქვენი თავი თუ შეიძლება? თეთრი წყაროს რაიონი, სოფელი ხალიში. გვარი სახელი? იანადირაძე. რა საქმიანობთ და როგორ მოხვდით ზოგადად ამ პროექტში? ვაკეთებ ხელნაკეთ, ნაქარ, ჩანთებს და აქსესუარებს. თუმცა ამ ეტაპზე უკვე გადავდივარ ნენელა სამოსსაც. ამას რა ქვია, გობელენი? არა, ეს ნაქარგია. ნაქარგია, ხელით ნაქარგი ბარხატზე, ხო? საოცრე. ქსოვილზეა ნაქარგი და დაკერებულია ბარხატზე. გადასარევი. თქვენ კარგავთ, თქვენი ხელით არ ვაკეთებ. ოქროს ხელები გაქვთ. ესეც თქვენი ნაკეთობებია? არა, ეს ჩემი არა, მედიასია. მედია ჭკადოასი, დიახ. თქვენ რომელ პროექტში დაიწყეთ, რომელი პროექტით მეწარმეობა? დავიწყე, რომელი იყო? ანუ ევროკავშირის პროექტით, ხო შვილო? დიახ. შვენიერი, წარმატებები და კეთილი იყოს თქვენი ფეხი მანგლისში. აქ ჯერ რავინ არ არის? ესე 40 ზომა ბოტის ყოლ გაყრამი და გავაყოლებდი ხელს. 40. ჩემთვის. ან 40. ეს 40-ია. ეს 40-ია. აი, მოხერე გაქვთ. გამარჯობა, წარმოგვიდგინეთ თქვენი თავი თუ შეიძლება, საიდან ბრძანდებით? მე ახალქალაქიდან სამშობლოში რეგიონი.
ჩვენ წარმოება ტყავის ნაწარმი, ყველა ტყავის რაც საჭირო, ჩვენ წარმოება. რომელ პროექტში მიიღეთ მონაწილეობა? ლაგის პროექტში მიიღე, ათარმა საქართველოს პროექტში მიიღე. აი ესეთი დახმარებები იყო. ხადაჭერის პროგრამები იყო. ევროკავშირიდან. დიახ. თქვენი გვარსახელი თუ შეიძლება? შარბიგან და ჩემი მეუღლე ასმ შარბიგან ერთად მუშაობენ. დიახ. ეს არის საოჯახო ბიზნესი. ეს სახში შეკეთილი ფეხსაცმელებია? ხო, ეს ჩვენი. ნუ ჩვენი არის ესეთი პატარა ქარხანა. დიდებული. და ეს ახლა ზომი, ეს ზაკაზი იყო. ეს 46-ია. შეკვეთებს იღებთ, დიახ. სხვადასხვა ფერები, მაგალითად ზამში, ნატურალ ზამში გაქვს 12 ფერები. ხო, და Instagram გვერდი გაქვს. აი ეს არის VR handmade. მაჩვენებთ? ურმეცი ეს მადლობა. ჩემი მეუღლეს სახელი. კეთილი იყოს. ლაგის პროექტი ჩემი მეუღლეს სახელი. კეთილი იყოს თქვენი მობრძანება მანგლისში და სიკეთე და წარმატება თქვენ. მადლობა. მოგზაურობ ჩვენ რეგიონში. აუცილებლად. ახალქალაქში იქნება ახალქალაქის დრო 10 სექტემბერში. 10 სექტემბერში? აი, ეს რამოდენიმე დღეში, ხო? რა კარგია. აუცილებლად გეწევით. მადლობა. მადლობა ჩემო კარგო. მადლობა. არაჩვეულებრივია, წარმატებებს გისურვებთ. ესეთი ესმანები, ესეთი ტიპები გაქვს. ეს ტიპი კარტონდები და შვენიერი. ეს პატარები, ახალგაზრდები მიყვარს ეს. ანუ ევროკავშირის პროექტებმა მონაწილეობამ გახმარებული გაქვს ჩვენ ხალხისთვის. გაიხარეთ. მადლობა, მადლობა დიდი. მოგესალმებით. გილოცავ დღევანდელ ფესტივალს. თუ შეიძლება გაგვაცანით თქვენი თავი ჩემო კარგო. კარგი, მაკიაჟს მორჩებით და მერე, ხო? კარგი, ჩემო კარგო. გამარჯობათ. დღევანდელ ფესტივალს გილოცავთ. თუ შეიძლება წარმოგიდგინეთ თქვენი თავი. ესე იგი, ჩვენ ვაცარწამებ ბუნების ზეული და ვაწარმოებთ ნატურალურ თაფლს, არაყს. თაფლის არაღია ესა? ეს თაფლის არაღია კი. ჩვენი ტექნოლოგიებით მარტო ჩვენ გვაქვს თავისი. რას ამბობთ? და ეს ტრადიციული თაფლის არაღია. წარმოგვიდგინეთ თქვენი თავი სახელი და გვარი? ნინო ბენიჩი. რომ ლაგი წყალტუბოს და ამ ევროკავშირის პროექტები და ლაგში ჩართულობით მიაღწიეთ ამ წარმატებებს. დიდი უღრმესი მადლობა. კეთილი იყოს თქვენი სტუმრობა მანგლისში. სიხარულებო, მადლობა. გამარჯობათ, მოგესალმებით. დიდი პატივისცემით. წარმოგიდგინეთ თქვენი თავი თუ შეიძლება. სკილი სამეგრელოდან. სკილი ნიშნავს შრალს, გამომშალს, ბავშვებია, ჯიკები. ზუგდიდიდან ხართ? როგორ მოხვდით ამ პროექტში? რა პროექტით არის თქვენი? ლაგის მხარდაჭერით. ევროკავშირის სხვა პროექტებშიც ხომ არ გაქვთ მონაწილეობა მიღებული? ფაუნის ორგანიზაციაც გვიწევს. წარმოგიდგინეთ თქვენი გვარსახელი? ამის დამფუძნებელი არის ეკატერინე ხუთკოვი. თქვენ? მე მისი შვილი ვარ, გიორგი შელი. წარმატებები. გიორგი, უამრავი წარმატებები ჩემო კარგო. ეს ბავშვებზეც იზრუნეს და ულამაზესი მატარებელი დასეირნოს ბავშვებმა, რომ არ მოიწყინონ. გამარჯობათ. ოხ, ყოლხური მოტივებით. წარმოგიდგინეთ თქვენი თავი. ჩვენ ვართ საოჯახოების ტელევიზია. რომელი მუნიციპალიტეტი ამჯანდებით? ზუგდიდის. შესანიშნავი. კეთილი იყოს თქვენი ფეხი ქვემო ქართლში. მოგვიანებით რომ მოვჩები ჩაწერას. არაჩვეულებრივი წარმატებები. ესეც ევროკავშირის და ლაგის პროექტებით არის ალბათ, ხო, განხორციელებული. გენაცვალეთ. წარმატებები, ძირფასები. მოგესალმებით, გურია. კეთილი იყოს თქვენი სტუმრობა ქვემო ქართლში, კერძოდ მანგლისში. წარმოგიდგინეთ თქვენი თავი თუ შეიძლება. დავით თენიაშვილი. დიახ. ლაგის
მრჩეველთა საბჭოს წევრი ვარ, ასევე ვარ მანდი ჩაის მიწარი. და გვაქვს სხვადასხვა ჩაი, მოკლედ ყველა ჩაი არის ბიო ჩაი, შავი ჩაი, მწვანე ჩაი, მოწვის ჩაი და თეთრი ჩაი, ჩემი ბატონო და მანდარინის შირი. კიდე ეს ახალი ამბავია. ჯერ არ მინახავს ასეთი რამ. ექსკლუზივია ხო? კი. თქვენი გვარსახელი მითხარით უკვე თავიდან. სხვა პროექტებშიც თუ ხართ ჩართული ევროკავშირის ძალიან ბევრ პროექტებში. პრინციპში შეიძლება ითქვას, რომ 7 წელია ვარ ბიოფერმერი ელკანას. დიახ. წევრი ვარ, ერთ-ერთი პირველი წევრი ასე ვთქვათ ელკანას და ასევე ფაქტობრივად ძალიან ბევრ პროექტებში ვარ ჩართული. ევროკავშირის თითქმის ყველა პროექტში რაღაც ილობრივად ჩემი ნაწილი წავიდა ევროკავშირის დახმარებაც წავიდა. მოდივარ დღემდე და უამრავი წარმატებები, უამრავი. დღეს ლაგის სხვების დასაქმებასაც ახერხებთ ალბათ ხომ? 15 ადამიანი ყოფილა. შვენიერი, გასამროთ, შვენიერი. მიხენებთ მოკლედ საზარდო აფართოებაშიც და ელექტროენერგია მომავალში გვექნება უფასობა. გაგახაროთ ძალიან სერიოზული მხარდაჭერა მოკლედ. წარმატებები, ჩემო კარგო, კეთილი იყოს თქვენი სტუმრება მანგლისში. მადლობა თქვენ. გამარჯობათ, მოგესალმებით. წარმოგიდგინეთ თქვენი თავი ამ ახალგაზრდა კაცს. კითხო? აბა, მოდი წარმოვიდგინეთ თავი. ვიმძანდები და აქ როგორ გაჩნდი? დემეტრე ხუბულოვან და დედა მითხრა ამის შესახებ და წამოვიღე ჩემი ნამუშევრები და გამოვიდა. არა, ეს თქვენი ნახელავია, შვილო? ზოგი ჩემი, ზოგი და ნაკსოვები ჩემია, მაგრამ ამაზე მუშაობ ხაზზე, მაგრამ ეხლა არა გვაქვს წარმოდგენი. პოლიმერული ხითამზადებს ესეც სამკაო. დედა ბრძანდები დედა თქვენ? კი. გვერდსახელი მითხარით თეა ჩემს. მაზმიშვილი. რომელი ქალაქიდან ხართ? რუსთავიდან. შესანიშნავი. თქვენ ევროკავშირის და ლაგის პროექტებით ხართ, ხო? დიახ. მინდა რომ ძალიან დიდი წარმატებები გისურვოთ. კეთილი იყოს თქვენი ფეხი მანგლისში. წარმატებები. გენათ, მადლობა თქვენ. ეს თქვენია ქალბატონო? მობძანდით ჩემო საყვარელო, წარმოგიდგინეთ თქვენი თავი? მე ვარ თეა ფირცხელანი. საიდან ბრძანდებით? სვანეთიდან, მაგრამ მან ხევსურების რძალი. და ჩემ ნამუშევრებსაც ეთყობა? დიახ. ხევსურების რძალი. საოცრება. ეს თქვენი ნახელავია? დიახ. დედა რა სილამაზეა. თქვენ რომელი პროექტით მიხვედით? ჩვენ ფლაგით მოვ. დიახ. უამრავი წარმატება, ჩემო ძვირფასო, წარმატებები. გამარჯობათ, ჩემო კარგო. კეთილი იყოს თქვენი მობრძანება დაბა მანგლისში, გილოცავთ დღევანდელ ფესტივალს, წარმოგიდგინეთ თქვენი თავი. ჩემ ვართ ალექსანდრე მიხელიაი, ეს არის საოჯახო მარანი, ბუტიკური მარანი, აბსოლუტურად ორიგინალური პროდუქცია, რომელსაც ანალოგი არ აქვს მსოფლიოში და არა მათთვის შესაძლოა პირველი ქართული ვისკი, რომლის გამოხდის ტექნოლოგია არის დაპატენტებული საქართველოში, როგორც გამოგონება. ეს გახლავთ შარბათი, აბსოლუტურად უნიკალური სადესერტო შენარდებული არომატიზირებული ღვინო. საფუძვლად არის მე-19 საუკუნის რეცეპტი აღებული და მოდერნიზებული ფასი. არის ხელმატეთი ბოთლები, კონცეფცია არის ძველი თბილისი, ყველა ბოთლი არის დანომრილი და აქვს ინდივიდუალური ეტიკეტი, რომელიც არ მოუძებნა წელიწადში მზადდება მხოლოდ 150. გაუცებას ვერ მალავ. ბატონი ალექსანდრეს მეუღლე ბრძანდებით? მე ბატონ ალექსანდრეს ვიცნობდი ალექსეევკიდან. ნათელი დაადგეს მის სულს, უნიჭიერესი და უღირსეულესი ადამიანი. მინდა რომ წარმატება გისურვოთ თქვენ ჩვენი რაიონიდან ბრძანდებით თეთრიწყაროდან და რომელი პროექტით დაიწყეთ ეს თქვენი საქმიანობა? პროექტით დავიწყეთ, ჩვენ დავიწყეთ ჩვენ. დიახ, და მერე გაფართოვდით ალბათ, ხო? მაშალა აწარმოე საქართველოს და ამის შემდეგ ევროპაში. გენაცვალე, მადლობა ჩემო კარგო, წარმატებები. გამარჯობათ. როის ჩამოი, როის მიხვალ, ხო? გურია ხარ თქვენ? წარმოგიდგინეთ თქვენი თავი. კეთილი იყოს თქვენი მობრძანება მანგლისში. ჩვენ კომპანიას ქვია ბადიში, გურია შვილიშვილს ნიშნავს, ბევრი მასწავლე ეს ყველაფერი და ვარ საოჯახო საწარმო.
და ვაკეთებთ გურუსუნელებს, ეთხილითა, აჯიკებს, წემლებს და საწემლოს, ჩვენი წემალი, ჩვენი პომიდორი. ყველაფერი მოყავს თითქმის. ღონაშო, პომიდორის, მწვანე ტყემო, დიდებული. ესე თქვენი ბაღჩაბაღისა? ეს არის სამონესი. ჩვენი ორგანული ბოსტნეულია. გადასარევი. ეს გურია. წარმოგვიდგინეთ თქვენი თავი ჩემო ძირფასო? ჩვენ ვართ ფერმა ოდაში, გურიიდან და გვაქვს ბოსტნეული გამოწერით. ეს არის მოდელი, რომლითაც გამოდივართ პირადი ფერმერები და მომხმარებლებს შეუძლიათ წინასწარ შეიძინოთ ჩვენი პროდუქტი და შემდეგ როცა მოვიყვანთ 5 თვის განმავლობაში ყოველ კვირას მოვამარაგებთ ჯანსაღი ბოსტნეული. ჩემი აღტაცება თქვენ. წარმატებები ძირფასებო. კარგად. არაჩვეულებრივი ხართ, მადლობა. მოგესალმებით ქალბატონო ინგა, დღევანდელ ფესტივალს გილოცავ. ჩემი რადიოსთვის ვიდეო გადაცემას ვაკეთებ. თქვენ როგორ დაიწყეთ ბიზნესი და როგორ გახდით მეწარმე? მოგესალმებით, მე ვარ იგა ბერუაშვილი. დევნილი ვარ სამაჩაბლოდან, იქაც ჰქონდა ეკვის მეურნეობა, ჟოლოს ბიზნესი და მარწყვის და ახაც გავაგრძელეთ და ასე მუშაობთ ვართ მეწარმეები. რაც ჩვენ ნაკვეთში მოგვყავს, ჩვენ თვითონ ვაკეთებთ და გამოვაქვთ ბაზარზე. რომელი პროექტებში გაქვთ მონაწილეობა მიღებული? სახელმწიფო პროექტებში, ძირითადად მონაწილეობა მიღებული და თეას პროექტით ვარ. ამჟამად წარმოდგენილი და დაფინანსებული მაქვს მასამაცივრე მეურნეობა, სადაც ჟოლოს და სხვადასხვა ხილს შევინახავ. და ლაკფესში იღებთ დღეს მონაწილეობას დაბა მონაწილეობა. ძალიან ბევრ წარმატებას გისურვებთ, ჩემო მშვენიერო ქალბატონო. მადლობა. გამარჯობა ჩემო საყვარელო. ეს გახლავთ კოდის სათემო განათლების ცენტრი, ჩვენი მოხალისი ამერიკიდან. თუ შეიძლება წარმოგიდგინეთ თქვენი თავი, გამარჯობათ, ვიბრძანდებით. გამარჯობათ. გითხარით ორიოდე სიტყვა. მე მუშაობს მდანასთან და თქვენ ხართ ამერიკელი მოხალისე, რა პროგრამით მოხდით ქალბატონ მადონასთან? მე მშვიდობის კორპუსის მოხალისე ვარ. რამდენი ხანია უკვე ჩამოგბრძანდით? 2 წელია. როგორ მოგეწონათ საქართველო? ხო, ძალიან ლამაზია ბუნება და კარგი ადამიანები. თქვენ ძალიან კარგი ხართ და იმიტომ გვიყვარხარ ძალიან. წარმატებები. ქალბატონ მადონას სათემო განათლების ცენტრში არის ეს ნამუშევრები დამზადებული, ხომ ასეა? და დღეს ქალბატონმა მადონამ ვერ შეძლო მოსვლა, სტუმრები ყავს, ხო? და ამიტომ თქვენ უძღვებით ამ ფესტივალში მონაწილეობას. თქვენი გვარი და სახელი გითხარი? რა? სახელი? ჩემი სახელი იზაბელა. გვარი? საინტერესო მე ვიცი. მადლობა დიდი, წარმატებები ჩემო კარგო. ნახვამდის. ეს თქვენია ქალბატონო? ანუ ჯერ ვერ ნახეთ ავტორი, უკაცრავად დღევანდელ ფესტივალს გილოცავთ. მცირე მეწარმე ლია სახიაშვილი, ხელნაკეთი ნივთები, თვითონ მე პატრონი აქ არ გძამდება, მაგრამ ისიც ლაკ ფესტივალის მონაწილეა და დიდი სიამოვნებით გადავიღებ მის ხელნაკეთ ნივთებსაც და წარმატებას უსურვებ ქალბატონ ლიას. მოგესალმებით. ახალგაზრდა მეწარმე ბრძანდებით. წარმოგიდგინეთ თქვენი თავი და თქვენი საქმიანობა. მე ვარ გვანცა ბილეთარი, ძალიან მიყვარს ხელსაქმე, ქსოვა, კერვა, ქარგვა, ბევრი რაღაცაები და ახლა წარმოდგენილი მაქვს ჩემი ნამუშევრები. ეს თქვენი ნახელავია? კი, რა თქმა უნდა, ყველაფერი აბსოლუტურად ყველა დეტალი არის ხელით შექმნილი. შესანიშნავი. თქვენ მცირე მეწარმე ბრძანდებით თუ თვითნასწავლი?
თვითნასწავლის და მცირე მეწარმეც. რაიმე პროექტებში თუ იღებთ მონაწილეობას? არა, ეს სერიოზულ პროექტებში არა, გამოფენებზე დავდივარ ხოლმე კი ბატონო, ესე მცირე გამოფენებზე, მაგრამ ესე აი, გვანცა საყვარელო სახელმწიფო პროექტებიც არის, ევროკავშირის პროექტებიც არის. ეს არის ლაგ ფესტივალი, ევროკავშირის საქართველოს ლაგების ასოციაციის მიერ არის ორგანიზებული და ჩემი რჩევა იქნება, რომ მიიღეთ ამ პროექტებშიც მონაწილეობა და კიდევ უფრო გააფართოვებთ თქვენს ნაწარმსაც და უფრო შორეულ მომავალში თქვენ სერიოზულ მეწარმედ იქნებით წარმოდგენილი. აუცილებლად. პირდებით, აუცილებლად. თქვენ სამი შვილის დედა ხართ და ეს ხელსაქმე მხოლოდ ყოჩაღ და ნიჭიერ გოგონებს შეუძლიათ. და ჩემი ყოფილი მოსწავლე და არაჩვეულებრივი მანგლისელი ჩემზე არა დღევანდელ ფესტივალზე გითხარით. ფესტივალი ალბათ სეზონის დასასრულის ლამაზად სხვადასხვა კუთხის თავისი სილამაზეებით, მთელი საქართველოა პრაქტიკულად წარმოდგენილი. მთელი საქართველო თავისი რაღაცა გემრიელობები და სილამაზებით, ესე გემრიელა და ლამაზად დავასრულოთ სეზონი. მოგესალმებით გოგონებო. გილოცავთ დღევანდელ ფესტივალს, რომელიც მანგლისში გაიმართა. თქვენ მანგლისელები ბრძანდებით და რას მეტყოდით დღევანდელ დღესთან დაკავშირებით? თქვენგან დავიწყოთ. ძალიან მოწონს და ძალიან კარგი არის, რომ ესეთ რაღაცები ტარდება მანგლისში. და დარწმუნებული ვარ, რომ სუხარი ესეთ რაღაცები მანგლისში რო ტარდება. შემოსაყვარელო. მანგლისობა და ასე შემდეგ. თქვენი გვარდასახელი მითხარი? სწავლობ თუ სტუდენტი ხარ? აი, სტუდენტი ვარ. სტუდენტი ხარ. წარმატებებს გისურვებ. თქვენ რას მეტყოდით? მე ვიტყოდი, რომ ხალხს დამხლელი ზაფხულის მერე განტვირთვა სჭირდებოდა და მანგლისელებისთვის ძალიან კარგია ეს. თან გამოფენა აქვს თავისი და ხალხი განტვირთება. იცით რა ფესტივალი ქვია ამას? ლაგ ფესტივალი ევროკავშირის დაფინანსებულია და ლაგ ფესტივალი და აი ეს მეწარმეები ვინც არიან პროექტები აქვთ. სახელმწიფო პროექტები, ევროკავშირის პროექტები და აი ასეთი არაჩვეულებრივი მეწარმეები გახდნენ და საქართველოს ყველა კუთხიდან არიან დღეს მობრძანებულები და თქვენ ხართ მასპინძლები. გილოცავთ. წარმოგვიდგინეთ თქვენი თავი? სტუდენტი ხარ თუ მოსწავლე? სტუდენტი ხარ. დიდი მადლობა. ეს ვიბრძანდება? ესე ჩემ პატარა და სახელი და გვარი? მარიამ ციკლავა. შესანიშნავი. თქვენ რას გვეტყოდით, ჩემო კარგო? და ვფიქრობ, რომ გავს ფესტივალები შეადმოყარდებოდა, რადგან ძალიან შემეცნებითი და განვითარებადია და ვფიქრობ, რომ მეტად ტარდებოდა კარგი. წარმოგვიდგინეთ თქვენი თავი? მანგლისელი. სტუდენტი თუ მოსწავლე? გადასარევი. წარმატებებით შემოსაყვარელო. გამარჯობა. ჩამეთ ეს ფესტივალი ძალიან კარგი, ხალისიანი, შვიდი და ბავშვებისთვის ძალიან მრავალფეროვანი ფესტივალი არის და ჩემთვის ინდი მეწარმეებისთვის მისწრება არის ასეთი ფესტივალები და ჩემთვის უფრო წამოსწევს საქართველოში მსგავსი მეწარმეობის განვითარებას. თქვენი გვარდასახელი? თამარ კობაიძე. თქვენ ვიბრძანდებით მოსწავლე თუ სტუდენტი? სტუდენტი. წარმატებას გისურვებ. უღრმესი მადლობა ჩემო ძვირფასო. მადლობთ. მადლობთ. ახალგაზრდა დღევანდელ ფესტივალს გილოცავთ. მადლობა. რას გვეტყვით? ჩვენიერია. ბევრი იყოს. მადლობა. თქვენი სახელი და გვარი? გიორგი ციკლავა. მადლობთ. მადლობთ. აი ჩემი მოსწავლეც ვიპოვე თავისი ულამაზესი ქერათმიანი ვაჟკაცი. ცისია რას გვეტყვით დღეს ჩემი რადიოსთვის? და წილად ხდა ბედნიერება, რომ მთელი საქართველოს ყველა კუთხიდან ჩამოსული ადამიანებისთვის გვემასპინძლა ჩვენს ულამაზეს როშაში. შემოსაყვარელო. გამიხარდა თქვენი ნახვა. მეც ძალიან მიყვარხარ საყვარელო. მადლობა. აქეთად ჯანდებიან მეწარმეები და ვნახოთ რა ხდება. ეს არაჩვეულებრივი ახალგაზრდობა. მოგილოცავთ დღევანდელ დღეს.
ბედნიერი მომავალი და წარმატებები. რას გვეტყვით დღეს? დღევანდელ დღესთან დაკავშირებით. ჩვენ არა ვართ აქაური. მერე რა? სადაურები ხარ? სადაურები? რა მაგარია! მანგლისში ჩამოხვედით. კეთილი იყოს თქვენი ფეხი, სიხარულებო. რატო ჩამოხვედით? რა ჩამოგვიტანეთ? აი ეს თექა, სახეზე მოხატვა. სტუდენტები ხართ? სკოლის ძალიან დიდ წყინვალე მომავალს გისურვებთ. მიხარია თქვენი სტუმრობა. მადლობა თქვენ. რა წერია ვარ დააკვირდი. დაკვირდი რა წერია? დაკვირდი რა რიცხვი წერია? 119. მაგას 119 წერია? არა, ამის ხალხ ჭირდება ხალხს. აი, მონეცა. ნახე? ხო, ეს. საუდე წინ? ცოტა ხანი ამზადია. ეხლა ნახე, ესეთი ხუთი ჭირდება. აბა? რა წერია? 30 უნდა ეწერო, საბათ ვიპოვოთ. გონია. გამარჯობათ, რას ასწავლით ამ ახალგაზრდა კაცს? რობოტექნიკის დაწყების საფეხბურთო. საიდან ბრძანდებით ჩემოშვილო? თუშეთიდან. გადასარევი. დღევანდელ დღეს გილოცავთ. მიხარია თქვენი მანგლისში სტუმრობა, საყვარლებო, ძვირფასებო. მადლობთ. ეს ვისია თქვენია ესე? თაბაშირის ნამუშევრებია. დღევანდელი ლაკ ფესტივალი. მე მინდა ჩემი კიდევ ერთი ულამაზესი და უმშვენიერესი მოსწავლე სალომე ყობაიძე წარმოგიდგინოთ, რომელიც ამ ფესტივალზე შემხვდა. ძალიან წარმატებული გოგოა. ძალიან მართლა არ ვაჭარბებ. სალომე, გითხარი რამოდენიმე სიტყვა დღევანდელ დღესთან დაკავშირებით? დღევანდელი დღე არის მანგლისისთვის საკმაოდ მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ მუნიციპალიტეტი და კონკრეტულად ლოკაცია შეერჩა მთლიანი საქართველოს მასშტაბით და წარმოქმნილია მთლიანი საქართველო, თითქმის მთლიანი საქართველო, სადაც ფუნქციონირებს ლაგები და ფესტივალზე რამდენიმე სივრცე გვაქვს დამოყრილი. სამეწარმეო სივრცე და ცნობილია საქართველოს 14 ლაგისთვის, ასევე გვაქვს საბავშვო სივრცე, გვაქვს კიდევ მასტერკლასები, ადგილობრივი მასტერკლასები, რომლითაც თითოეული კურსი არის განურჩეული და გელოდებით, იმიტომ რომ ძალიან ახლოს არის თბილისიდან მანგლისი, ის სიამოვნებით ამ წარმოდგენილი ხელნაკეთი ნივთებით და ავთენტური საქართველოს. თქვენ ორგანიზატორები ბრძანდებით, ვინ ითავა და ატარებს ამ დღევანდელ არაჩვეულებრივ ფესტივალს? დღევანდელი ფესტივალის ორგანიზატორია ავსტრიის განსაკუთრებული ფონდი, ასევე და თვითონ ღონისძიებებს წარმოადგენს საქართველოს ადგილობრივი ლაგების ორგანიზაცია. მინდა რომ ძალიან დიდი წარმატება გისურვოთ და მადლობა გითხრათ მანგლისში ასეთი ფესტივალის ჩატარებისთვის და ვამაყობ არა მარტო იმიტომ რომ ასეთი წარმატებული ხარ, ვამაყობ კიდე იმით რომ ჩემი მოსწავლე ხარ. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა თქვენ, ჩემო საყვარელო. მადლობა. მოგესალმებით, დიდი სიყვარული და პატივისცემით. ისე მოვედი ჩემს მოსწავლეებთან. რას გვეტყვით დღევანდელ ფესტივალზე? ყველაფერი კარგია, თონა იყოს წესი და უღრმესი მადლობა. ყველაფერი კარგად იქნება და მადლობა ყველაფერს. თქვენი გვარსახელი? აჩუ ბადალაშვილი. მადლობა. თქვენი გვარსახელი? ავთანდილ ბადალაშვილი. გასაგებია. გილოცავ დღევანდელ ფესტივალს. აი ესე ჩემი მოსწავლე. თქვენი გვარსახელი? გურა მადლობა. როგორ გაუცნობლი მიყურეთ ზეინამასწავლებელი, ნუ თუ აღარ გახსოვს ჩემი გვარსახელიო. გწერ ინტერვიუს ვიღე. მადლობა. და ძალიან ბედნიერი დღეები მანგლის უმრავლოს. მიყვარხართ ძალიან და ვამაყობ რომ ჩემი მოსწავლეები ხართ. ნახვამდის. მადლობა. კი ვიცი ძირფას. ნახვამდის. აქ რა სამზადებთ ბიჭებო? ხო? ელარჩ? უფუფუფუ. საიდან ბრძანდებით? გინაცვალე. წარმოგიდგინეთ თქვენი თავი. მე ვარ ვახო.
ზუგდიდიდან. ვამზადებ ტეილარს, ვესტუმრეთ ერთ. აუცილებლად. წარმატებები, დიდი პატივია ჩვენთვის ზუგდიდიდან სტუმრები. კეთილი იყოს თქვენი მობრძანება მანგლის. მადლობა ჩემო ძვირფას. გამარჯობათ, თქვენ საიდან გვეწვიეთ? საიდან გვეწვიეთ? დედა გაბედნიერება, ფშაველებო, კეთილი იყოს თქვენი მობრძანება. რა ნობათით გვეწვიეთ? თაფლი და დამბალი ხაჭო. აჰა, ეს დამბალი ხაჭო. რა პროექტებით მოხვდით აქ? ჩვენ კოოპერატივით არის თავში. მერე მოვალ. საწარმოო აქვს რა, რომელიც ჯეჯობით არ ამოშავებულა თვითონ ეს საწარმო და იქაო ტექნოლოგია, მაგრამ სახლში ვინც ვარ გაწენიანებული, ისე მოაქვს რა იმ სახელით. ლაგის წევრები ბრძანდებით, ლაგის ემპარდის პროექტებში გაქვთ მონაწილეობა მიღებული? თორე აქ ლაგის მოწვევით ხართ, ხო? დიახ. ლაგის მოწვევით ვარ. დიახ. ისე სახელმწიფო პროექტებში გაქვთ მონაწილეობა მიღებული? პროექტებში. საკუთარი წარმოება გვაქვს და არაფერი ისეთი. რა ყოჩაღები ხართ? წარმატებები. ძალიან გამეხარდა თქვენი. არა, ჯერ არა. მადლობა დიდი, გენაცვალეთ. წარმატებები, ძვირფასება. ორი სიტყვა. კარგი დღე გვაქვს, ზიანი დღე. ხარი ეს რაღაცა რომ ხდება და ხშირად უნდა მოხდეს, რომ გაერთოს ჩვენი ბავშვები, გავერთოთ ჩვენც ამდენი დარდის და ნერვებისგან დღეები გჭირდება ხშირად. ბრავო. ბრავო, დიდებული სიტყვა იყო. მადლობა ჩემო კარგო. გამარჯობათ. კარგად, გითხარით 1-2 სიტყვა დღევანდელ დღეს გილოცავთ. ეხლა მოვედი და რაც ძალიან მოიწონს. არა ჩვეულებრივი, მე ძალიან ბედნიერი ვარ, რომ მანგლისი ასეთ ფესტივალს მასპინძლობს. წარმატებები, საყვარელო, მადლობა, მადლობა თქვენ. გამარჯობათ. წარმოგიდგინეთ თქვენი თავი თუ შეიძლება, საიდან გვეწვიეთ? ხევსურეთიდან. დიდებული, რა ბედნიერება. კარგი განწყობით. გვინდა რომ ძალიან დიდი წარმატებები გისურვოთ და მოხარულები ვართ მანგლისელები თქვენი სტუმრობით. გენაც, მადლობა თქვენ სიხარულებო. ძალიან მაგალითად გამოიგულებით თქვენ გამარჯობა. Everybody say a chocolate. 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 Don't come back no more. What you say, Jack? Don't come back no more, no more, no more, no more, Jack. Don't come back no more. Hit the road, Jack. Don't come back no more, no more, no more, Jack. Don't come back no more. What you say, Jack? Don't come back no more, no more, no more, no more, hit the road, Jack. Don't come back no more. No more, no more, no more, no more. მე მინდა ახლა წარმოგიდგინოთ ამ ფესტივალის სულის ჩამდგმელი ნინო დიკურიშვილი, რას გვეტყვით ძირფასო ამ წინვალეთ ორგანიზებულ ფესტივალზე. წინვალეთ ორგანიზებულ. ძალიან დიდი შრომა ჩავდეთ ხელმა ჩვენმა. ეტყობა. დეტალებშია გათვლილი ყველაფერი. ესეც სიხარულია რომ ეს ახლა მოგვეცა 5 წუთში. ბრავო.
მე ძალიან მიხარია რომ ხალხი მოგისმენს. ბავშვები ძალიან კარგად ხალისობენ და ეს უკვე შევთვის ძალიან სიხარულია. დავიწყეთ. ველოდები ყველას. საბავშვო პროგრამა დაიწყო. მე რა მიყვება სხვადასხვა კულინარიული მასტერკლასი მეყვა და საჭიროები ზონაში დასრულებისთვის იქნება გასართობი პროგრამა თამაშები და სპეციალურობა და კვიზები საღამოს იქნება დიჯეი რომელიც ასე ვთქვათ ლამაზად დახურავს ჩამოვლენზე 7-დან 9 საათამდე და ვფიქრობ რომ ძალიან მინდა რომ მაგისელებს გავაცნობთ ეს შესწავლილი და რა სწორია ჩვენ ეს ყავს 11 მუნიციპალიტეტი და სტუმრები და მონაწილეები იმიტომ რომ არიან ჩვენი ბენეფიციარები ჩვენი კოლეგიური ორგანიზაციების ბენეფიციარები სხვადასხვა ტიპის წარმოება რომელიც დღეს ჩამოვიდა წარმოედგინეთ წყალტუბოდ პრაქტიკულად მთელ საქართველოს მასპინძლობს ახალქალაქიდან ხევსურეთიდან თუშეთიდან ჩამოსულია ხალხი იმისთვის რომ დღეს წარმოაჩინონ ის თავისი უნიკალური პროდუქტი და ის რომელიც ძალიან უყვარდა ისინი მისდევენ ასევე არიან წარმოდგენილი ადგილობრივი მეწარმეები რომლებიც ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ დღეს ბოლოს ძალიან ასეულები დარჩებიან და კიდევ ერთხელ დავაანონსებთ ალბათ ეს ღონისძიებას მაშინ და კიდევ სხვა ჩვენი მიზანიც ეგ არის ყოველთვის რომ იყოს ძალიან მეტი ესეთი მიზიდულობის წერტილი შექმნილი კომპლექსური ინფრასტრუქტურა ბავშვებისთვის გასწავლებისთვის ძლიერი მეწარმეები და აი ფიქრობ აი ზუსტად ეს ყველაფერი გაგხმარება რომ შექმნათ ძლიერი მუნიციპალიტეტი და შექმნათ მარჯვენა მხარეს ან ბეწარადებს გისურვებს და კიდევ შევხვდებით